მოგესალმებით, მე ნათია შაი და ახლა ვაკეთებ სრულ გაშლას, ისეთ გაშლას, რომელსაც ვუტარებ იმ ადამიანს, ვინც მომართავს მე, ოღონდ ეს არის ნაწილი. ანუ ეს არ არის სრული კონსულტაცია, რასაც მე ვაკეთებ ჩემს კლიენტთან, ეს არის ნაწილი. დღე ეს არის ბარბარობა, მრავალს დაეწი, სწარით. მისი მადლი გფარავდეთ თქვენ და განსაკუთრებით თქვენი ოჯახის პატარებს. და მე მინდა ჩემი მხრივ დღეს ბარბარობას გაგიკეთოთ საჩუქარი. დღეს ბარბარობას შემდეგ საჩუქარს ნიკოლოზობას გავაკეთებ. ვინც ჩემთან აიღებს სრულ კონსულტაციას, ყველას უკლებლივ გაეგზავნება საჩუქრად ჩემი დამზადებული ამულეტი. ყველას უკლებლობით, ვინც აიღებს სრულ კონსულტაციას. ეს კი საჯარო სრული გაშლა კაცებისთვის, ქალებისთვის, ბიჭებისთვის, გოგოებისთვის. ჩემ კონსულტაციას, როგორც ვთქვი, ვიწყებ ესეთი სრული გაშლით. შემდეგ კი დარჩენილი დრო, რაც კი არის, ულიმიტოდ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვები ტაროსთან, ტარო რაიდერთან. ეს კი რასაც ახლა უყურებთ, არის ლენორმანის დასტა. დიდი გაშლა ესე ქვია ამას. რომელსაც არ სჭირდება კითხვების დასმა, თავად გელაპარაკება, თავად გესაუბრება თქვენს ცხოვრებაზე. ყველას, ვინც დღეს შეიძენს სრულ გაშლას, არ აქვს მნიშვნელობა თბილისში იქნება თუ რაიონში, ყველა მიიღებს ჩემგან, ჩემს მიერ გააქტიურებულ ამულეტს. მაშ ასე, ქალებო, გოგოებო, ვინც ეხლა უყურებთ, რა განერვიულებთ, რატო შფოთავთ, რა არის ის პრობლემა, რასაც განიცდით ძალიან, ძალიან. კაცების შემთხვევაში არ არის ეს, კაცების შემთხვევაში პრობლემიდან უკვე გამოსვლის გზაზე დგეხართ და ძლიერ სიძლიერეს გრძნობთ თქვენ თავში, შედგა ის გზა, რასაც აგებდით, რაზეც ძღელავდით, რაზეც შფოთავდით და თქვენ უკვე ამ გზაზე დგას და მიიწევთ მწვერვალისკენ. ძალიან ძლიერია, ძლიერ პიროვნებად გაქცევთ ეს მწვერვალი, ეს გზა. იმად, რაც ნამდვილ მამაკაცს სჭირდება სიძლიერე, თავის თავში დარწმუნებულობა, თავისი ცხოვრების მართვა, იმის შესაძლებლობაც კი, რომ სხვები დაიცვას. გოგონები, ქალები კი ძალიან ნერვიულობენ რაღაც სერიოზულზე. მძაფრად. მამაკაცებთან კი სწრაფად ლაგდება ყველაფერი. ძალიან სწრაფად. კარგით, დავიწყოთ ახლა ეს ინფორმაცია, რაც ორივესთვის არის. ძალიან ჩქარობს გზა. გზა, რომელიც დიდ წარმატებას მოგიტანთ. ძალიან დიდ წარმატებას მოგიტანთ ეს გზა. წადით, იქნება შემოთავაზება დაგეგმილია, დაუგეგმავია, ექსპრომტად ხდება, წადით, გაუყევით ამ გზას. ძალიან დიდ წარმატებას მოგიტანთ ეს გზა. არ ვიცი, ფიზიკურად შორს მყოფ ადამიანია თუ დროით შორს მყოფი, ანუ დიდი ხნის უნახავი ადამიანია, ძალიან ღელავთ და ნერვიულობთ მასზე. ძალიან ძლიერად გიცავთ საგვარეულო ეგრეგორები, დაუნთეთ თქვენს გარდაცვლილ წინაპრებს სანთელი. თან დღეს საეკლესიო დღეა და დაანთეთ სანთელი. მადლობა უთხარით მათ ამ დამცველობისთვის, ამ მადლისთვის, რასაც ისინი თქვენზე აგზავნიან, თქვენთვის აგზავნიან. ნუ გაქვთ თავში შფოთვა, არეულობა,. ყველაფერი ძალიან კარგად წავა, ძალიან კარგად დალაგდება. მართალია რაღაც დიდი დაკარგეთ, დიდი ტრავმა მიიღეთ, მაგრამ ყველაფერი დალაგდება. ქალი, რომელმაც არია დარია თქვენი ცხოვრება, ნეგატივი გისურვათ, ნეგატივი გაგიკეთათ, დაგისლათ, ან ჩახლართა რაღაც ამბები, მიიღებს კარმას, თქვენ გაიგებთ ამას, მიიღებს ძლიერ კარმას და დასჯას. გოგონებო, ისე გაგიხარდებათ რაღაცა, ისე გაგიხარდებათ, ვერც კი წარმოიდგენთ. დიდ სიხარულს ელოდეთ მალე-მალე. გზა, სადაც ადამიანს შეხვდებით, ვინც მნიშვნელოვანია თქვენს ცხოვრებაში, ან გახდება მნიშვნელოვანი თქვენს ცხოვრებაში. გზას დაუკვირდით. გზას დაუკვირდით. დიდი სიყვარული, ძალიან დიდი სიყვარული, რომელიც ერთხელ უკვე დაკარგეთ, დანაკარგში არსებული სიყვარული, არის სიყვარული, მოდის სიყვარული, რომელიც იქნება ძლიერი, ძლიერზე ძლიერი, ეს თქვენი ბედია. ვინც ეხლა მოდის, ვისაც ეხლა შეხვდებით, ის თქვენი ბედია. ამ სიყვარულს ვერაფერი ვერ დაანგრევს, ვერაფერი ვერ შეარყევს. არის დაცული სამყაროსგან, ღმერთისგან, არის ერთ სულ და ერთხელ, როცა ესეთი შეგრძნება გექნებათ ამ პარტნიორთან. ოჯახი იქნება ამ პარტნიორთან. ოჯახი იქნება ამ პარტნიორთან. ქალისგან მოსული ამბავი ან ქალის მიერ ნათქვამი ამბავი მოვა თქვენთან, სისინებს ვიღაცა, ძალიან სისინებს და მოხვდება ამ სისინისთვის. ძალიან ნეგატიურად ლაპარაკობს თქვენზე, ჭორაობს, მას შური არ ასვენებს, ბოღმა არ ასვენებს თქვენს წარმატებასთან დაკავშირებით. არ ინერვიულოთ. ვინ ხატავთ, ვინც ეხლა უსმენთ ამ ვიდეოს და ვიდეო მუშაობს ნებისმიერ დროს, როცა ის თქვენ შეგხვდებათ, ეს არის თქვენთვის მესიჯი, იმიტომ იპოვეთ ეს კონკრეტული ვიდეო, რომ ეს იყოს თქვენთვის ინფორმაცია, ვინ ხატავს, ვის უჭირავს ფუნჯები, ვინც ახლა მიყურებს, დიდ წარმატებას მიაღწევთ, ჩემო კარგო, ძალიან დიდს. მე შეგახსენებთ, რომ ვარ ნათია შაი, გამოიწერეთ არხი, ვინც არ ხართ გამომწერი, დალაიქეთ. ეს ელემენტარულია, მინიმუმია, რომ ენერგია გაცვალოთ. გარდა ამისა, ეს მე დამეხმარება, რომ მეტი მნახველი მოვიზიდო და მადლობა ამისთვის წინასწარ. მადლობა თქვენ. დიდი წარმატება გექნებათ, ვისაც ფუნჯი გეჭირავთ ხელში, ვინც ხატავთ. დიდი აღიარება, დიდი წარმატება და დიდი ფული აქედან მოსული. ცოტა იგვიანებს ეს ფული, მაგრამ მოვა დიდი ფული. საქმე გექნებათ ბევრი, ძალიან ბევრი საქმე გექნებათ და ძალიან დიდი ანაზღაურება. ნაბიჯ-ნაბიჯ, მაგრამ ყველა ნაბიჯი თქვენი კარიერისკენ გადადგმული არის ღრმა, უსასრულოდ ღრმა, უსაშველოდ ღრმა, სტაბილური და ეს მოგიტანთ საკმაოდ დიდ ფულს. ამისთვის მხოლოდ მოთმინება, ნებისყოფა გჭირდებათ და ფარხმალი არ დაყაროთ, იბრძოლეთ, იშრომეთ და ყველაფერი დაგიფასდებათ. სიზმრებში ვის ხედავთ სიზმრებში? მოვა ეს ადამიანი, გამოჩნდება. ის უკვე ფიქრობს, როგორ მოვიდეს, როგორ დაგიკავშირდეთ. გამოჩნდება, ვინ გესიზმრებათ. და საერთოდ ის სიყვარული, რომელთანაც აი ეს ბედია, შეკრულობა, ერთგულება, დაცულობა არის, ერთ სახლში ცხოვრება არის, ძალიან მალე მოვა. ძალიან მალე ერთმანეთის გულის კარს გააღებთ და სამუდამოდ ჩაგკეტავთ იქ ერთმანეთს. დიდი ერთგულება, დიდი სტაბილურობა. რაც ჩაიფიქრეთ, რაც ინატრეთ, ის ახდება, 100%-ით ახდება. თქვენი ცხოვრება რადიკალურად იცვლება კარგისკენ. ღმერთის დიდი წყალობა გაქვთ. ღმერთის დიდი წყალობა და დააკვირდით ოფიციალური დოკუმენტი, რომელსაც ხელში დაიჭერთ ძალიან მალე. ყველასთვის ეს იქნება სხვადასხვა ვიღაცისთვის ბილეთი, ვიღაცისთვის ჯანმრთელობის ცნობა, ვიღაცისთვის ხელშეკრულება, ვიღაცისთვის რაღაც საბუთი, დამტკიცება, გაფორმება. ეს იქნება დიდი წარმატების დასაწყისი, რაც არ უნდა იყოს. დიდი ცვლილებები, კარგი ცვლილებები და ის, ვინც სისინებს, ვინც ბოროტად მოგექცათ, ის ქალი დაისჯება.. ვისაც სურთ ჩემთან კონსულტაციაზე მოხვედრა, ჩემი ნომერია 591 233 507. უნდა მომწეროთ Viber-ზე ან WhatsApp-ზე და გახსოვდეთ, რომ ბარბარობა დღეს, ვინც კი სრულ კონსულტაციას შეიძენს, ის მიიღებს ჩემგან ამულეტს. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას და ულევ სიყვარულს.